Ერთი შეხედვით წყემსობაზე ადვილი რა უნდა იყოს საქონელზე თვალის დევნება სალამურზე დაკვრა და სუფთა ჰაერზე ნატურალური ძის მირთმევა. თუმცა პროფესია საკმაოდ რთულია თვეობით უოჯახოდ კარავში ცხოვრება და საქონლის ჯამრთელობაზე 24 საათიანი ზრუნვა. წყემსის საშუალო ხელფასი თვეში 500-600 ლარია, თუმცა წყემსობის მსურველთა რიცხვი არც თუ დიდია. Vurmaşengeli'ye 18 წლიდან კოლმეურნეობის ფერმაში მუშაობდა. Машин მარტულში ცხოვრობდა და 10 წლამდე საკუთარი საქონელი წყავდა. კოლმეურნეობის დაშლის შემდეგ სოფელ საგვიჩიოში მცირე მიწის ნაკვეთი შეიძინა და ფერმა გააშენა. Ერედე ამის დემოკრატია რომ მოხდა, იმის მერე გავაშენეთ საქონელი და მოამრავლეთ და ყველა ერთი 50 სული საქონელი კი მყავს შენი. შემოსავალი გამოდის და 500-600 ნანეთი თვეში მაგალითად საფულ პერიოდში. და ამას Ocağız ama duvar çöndü da şülyem da. Sakoneli sakıl gantkmulik arat çeliye çişi sağa. Ola mukit iteli de gıya peris rkebit. Tumcam tavarim xoluk çesakhe dao bağararız. Bir utgu adgilo büyüp irubeps morge buli amtani da adulad mosavleliya. Umet estilat tkeşi yariyanda tavi tavad gaukt. Bagurik webam xoluk ditolo bizas çirdebat. Zapkulşi tito droha tkeşi ruiden tormet litramdır zesit zuelis. Sen vamuşavim çöğen. Magal da zamset periyodçi naklebi yatıyorlar da maşın çıkıntılar bu vakit hep koyar, ubralo koyarız magal da. Sabkul periyodçi vakit hep martidan, şu martidan magal da sulgu magal da da. Ya ki vabaret pazar şi, gün sanakşi yukuz, gün poçi yukuz, gün akasma vakliyendi da. Vabaret magal da çabarı biz pazar şi roha magal da da. Şu dimaneti eksumat adgizde vabaret ben de. Sopel Saguchios moşorebit rionis meore mxares mtsqemsebis kidev sami jgupi tskhovrobs. Goderdzi nachqebia 20 tselia sakutar ojakhs or tveshi ertkhel tunakhulobs. Sakoneli tqeshi qavs gashvebuli da tavadats ikvia dasakhlebuli. Sezonze qovoldghiurat 100-dan 150 litr dzes igebs da 15 kilogrammamde sulguns amzadebs. Mama chemi tsqemsi gatsi igo. Mushaobda kolmornubi sakoneli zulvida da mere ez areuloba rom moqta imis mere Kolmorum'a kolapiri taşalıyız da Samsakur yapkonda, Arapiri yapkonda da David Gates Lekhuri çoğuruyla Sakoneli rogit kira amdenim kaos metki ravisi Sustat mes sürget kuyur amdenim kaos Amiş daklı arşi izleme vası Gvit kira çoğunla cinapre bada İz saha tuhaç roga da vuli vici Romeli yakliye da rakliye Suhan Kvarayam çıkamsat meugles tanırtak zavida 10 ჰექტარი მიწა და 30-მდე მსხვილფეხა პირუტყვი წინამფლობელისაგან 10000 ლარი შეიძინა. 2 წელიწადში კი თითქმის გააორმაგა. ზროხა ახლა არის 70, თავისი დიდი და პატარით. მეწველი ახლა 5, მოსაგების არის, რა ვიცი, ერთი 10-მდე კი იქნება რა. და ფუტკარი 30 ბუკი კი არის. ამოიღეთ ერთი 50-60 კილო რა თაფლი. სიმინდის კარგად მოდის. რაც იმიტომა ჩემო კარგო რო აქ რაღაც უნდა ხო იშოვოს რა იმის გულისას ორი ისე რო იყოს არამენად გაჩერდება აქ აა სემენდია ყელია ზეა მაწონიეს ხო მიგვაქ ან სენაკში ან ფოცში აი ფყიდით ასე აცხოვრება წელიწადში მწყემსები 5-6000 ლარის შემოსავალს იღებენ ადგილზე მთავარი პრობლემა ელექტროენერგიის უქონლობა სამყაროდან მოწყვეტილნი თავს ერთმანეთთან ურთიერთობით იქცევენ. Რაც ცოტა ძნელი კი არის, მაგრამ მაინც ოჯახს რესურჩევნია, ამიტომ აქ ვარ და ვცხოვრობთ ასე. გადმოდიან მეზობლები, უყურებთ ტელევიზორს, გვადვიჟოკი გვაქვს და დავტენი და ვართ ასე მეზობლებთან ერთად. მარტო ის არის ძნელი, რომ მარტო აქ ერთი ქალი ვართ, ვარ და ამიტომ ცოტა ძნელია. დღეს უხანის დაბადების დღეა, სანამ საქონელი ტყიდან დაბრუნდება, წყემსებს მოხენა შეუძლიათ.